მოგესალმებით, აი რუსთაველიდან შოთა რუსთაველის ძეგლთან მდგავარ ეხა. რუსთაველის მეტროსთან. ძალიან ბევრი რაღაცა შეიცვალა აქ. მაგრამ განსაკუთრებულად მაინც არ შეცვლილა არაფერი. აი ჩემს უკან ულამაზესი ბაღი იყო წლების წინ. ეხა სადაც ჩასასვლელი გვირაბი არის და მანქანები ამოდიან და ჩამოდიან, აი ქვემოდან მანდ იყო ულამაზესი ბაღი. არაჩვეულებრივი. აი ჩემს უკან დიდი ხერო დგას, ეგ საუკუნეები კიდე გაძლებს და იქნება, დარწმუნებული ვარ. აი ძალიან სწრაფად მიდის დრო, ძალიან სწრაფად გადის წლები. ძალიან სწრაფად გადის წლები. აი აქ ბავშვობაში სურათი მან გადაღებული. ულამაზესია ჩვენი თბილისი. თუმცა ძველი იერი და ძველი სახე მაინც არ დაუკარგავს და ეს კიდე იწვევს გარკვეულ განცდებს, გარკვეულ ცნობებს, ნოსტალგიას. მინდა რომ ჩვენ საქართველოში ყველა ცხოვრობდეს ძალიან კარგად, დიდრულად, არავინ არ იყოს ჩვენს გარშემო ღარიბი. ჩვენ ეს შეგვიძლია თითოეულ ჩვენთაგანს. ამისთვის არის აუცილებელი, რომ ერთმანეთს პატივივცეთ, ერთმანეთს გვერდში დაუდგეთ. მივესალმები ყველა იმ ადამიანს, რომელსაც საქართველოსთვის უნდა რომ კარგი გააკეთოს, უნდა რომ წინ წავიდეს ქვეყანა. და ჩვენ დარწმუნებული ვარ, რომ მივაღწევთ ამას, ჩვენ შევძლოთ, რომ საქართველო გახდეს ყველაზე მაგარი ქვეყანა მთელ მსოფლიოში. ჩვენთვის ეს ქვეყანა არის სამშობლო, სადაც გავიზარდეთ, სადაც ბავშვობა გავატარეთ, აი ამ ადგილას. პატარა ვიყავი, მახსოვს, აქ ვიდექი, სურათებს ვიღებდი ჩემ მშობლებთან ერთად. მახსოვს, აბსოლუტურად დღეს კიდევ ერთხელ გავიხსენე ის წლები, ბავშვობის წლები, რომელიც აქ გატარებული და ძალიან მინდა რომ ჩვენ საქართველოში ვიცხოვროთ ყველა ერთად, ერთსეულად, ერთიან საქართველოში. თუმცა წლები თავისას იზავს სამწუხაროდ ჩვენ მევხამს ვერ ვიქნებით, ვერ დავჩებით აქ ამ სამყაროში, მაგრამ რამდენხანსაც ვიქნებით, მინდა რომ კარგად